ეგრე. ჯობია რომ თვითონ 1976 წელს 1976 წელს თვითონ დავით მეუღლემ მითხრა, რომ უნდა მე ეპისკოპოსს პატივში უნდა აგიყვანოთ უნდა. მე მაშინ ტილიით დავიწყე, რა გატირებსო მეთქი რა. ის მეთქი რომ მეთქი შესწენილი ვარ ქართან მეთქი და ვინაო დაინტერესდა. ვინა მეთქი დავასახლე ზაირა ქობალია მეთქი. ო ისე გაუხარდა. ტილი შევწყვიტე, იმიტომ რომ ის მე ზაირა ქობალია და არა გაგო ისე გაუხარდა რომ გამიკვირდა და შევწყვიტე ტილი. აი მოვიდა 318 წლიანი ნიკელთა მამათა კვირა კიდე იმ დღეს გამოიძახა ესე იგი სოხუმიდან მიტროპოლიტი ილია. ხო, აქ ადგილზე ვინ იყო და რომანოზი, მიტროპოლიტი რომანოზი, ხო? ეს ხო და ესე ჩემ ჩვენს საკათედრო ტაძარში ესე იგი 318 წმინდა ნიკელთა მამათა კვირაკეს მაკურთხეს ესე იგი ჩვენს ტაძარში. კურთხევად ესე მთავარ ესე წირულად დაადგინა მიტროპოლიტი რომანოზ პეტრიაშვილი. ხო, იქვე ბრძანდებოდა მიტროპოლიტი ილია, მიტროპოლიტი გაიოზი, ეპისკოპოსი გიორგი, ეპისკოპოსი გრიგოლი ცერცვაძე. ხო, ასე ხო. როცა მივიღე ეს პატივი, ესე არა არა მაგიდას გაშლიან ხოლმე მგონი და არავის მაგიდა არ გავუშლიათ. პირდაპირ წავედი მარტო მე არც მანქანა, პირდაპირ გადავედი სამის ეკლესია. სამის ეკლესიაში რომ მივედი, მამა ჩემი იყო მედამი და მე ვუთხარი მაკურთხე მეთქი, მე ვუთხარი მამაჩემს. ახლა იმან რა იცოდა რას რა რა ესე უჯანმრთელობა, ეპისკოპოსმა, ახლა ეპისკოპოსმა ადვილი არ აღმოჩნდა, მაგრამ თან ესე ეპარქიაში მე უნდა ჩამევლო ხოლმე, აი. სად ამევლო? ეპარქიაში, ბოდის ეპარქიაში, ბოდის ესე ამ როცა თქვენს ესე ბოდბერად უნდა გაკურთხოსო, მერე იარა რაღაცა და მაგათ უნდათ მერე ნინოწმინდაც ვერ ყოფილიყავ. ე ვუთხარი, ნინოწმინდა ესე იგი არა აქვს ეპარქია, მარტო ნინოწმინდი როგორც აი ნინოწმინდა სოფელი და მეტი არაფერი. როგორ ვუთხარი, ამ ესე იგი ვეჩხუბ, როგორ მეთქი, თქვენ რაც მითქარით მეთქი, ბოდბერი ბოდბერი იყოს მეთქი, როგორ შეიძლება მეთქი, თქვენ შემიძით ბოდბერობა ამ დროს ნინოწმინდიობა მეთქი, აი ესე ისე შეცვალე და ბოდბერობა მივიღე, ბოდბერობა ეპარქია იყო ხუთი რაიონი შემოვალი, როგორი ამბავი ანუ დიდი ტერიტორიული. მთელი კახეთში ორი ეპარქია. მანდაც ილი მეორე დაეწყებდა რაღაცა მზაკვრობას, ალბათ ის იტყოდა რაღაცას. არა, მაგე ვერ მაგე მაგრამ მაინც ეხა ეს თვითონ გაიწყე მაინც ესე გაიწყე ჩვენ ჩუმად ესე შურიანობდა, ხო რა თქმა უნდა, ჯერ კიდე როცა ჩემი კანდიდატურა და დასახელდა. იმ დროს უკვე პროტოკოლზე პახომის უკვე მიწრა ქონდა მოგზაურებული ყველაფერი უნდა ეკურთხოს ვითომ ეპისკოპოსოს, მაგრამ ვერა. ვერ გადამეკიდა მაგაზე ეტყობა ანთისას წინსაზე. ჩაკარი, იმიტომ იმას ატყობ ეპისკოპოსი რა თქმა უნდა ესე პახუმი. მე ეხლა რომ მოკვდა ისე რომ როგორ მტოვდა ეგ ახლა არ მინდა ჭურათ იყო. რა გავხდი ახლა ანუ ეპისკოპოსი ახლა, მაგრამ არი გამოცდად ვიყავი მაინც გამოცდა როგორ იყო როგორ, მაგრამ ძალიან ჩანს ჩამოყალიბდა ესე იგი როგორც ისე. მერე რო გარდაიცვალა დავით მეხუთე, მაშ ჩაიგი მას საქმე, მერე იხელთა ამით. ხო, როცა დავით მეხუთე მომედა ხოლმე გენაცვალე პირადად უთქვა და სხვითი თანკაცები, შენი იმედი მაქვს, მე რამჯერმე მითხრა ესე კი არა. რაც ნიშნავდა იმას, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავ. ხო და რომ მაგას მეუბნებოდა ხა, გველს მეუბნებოდა ალბათ ეგ არ შეიძლება ეგ ყასწილად ეთქვა, ეგეთი არ იყო ეგ პიროვნება, რომ ყასწილის თქვენი ყოფილიყო. ხო და როცა ესე იგი მდგომარეობა რო გარდაიცვალა დავით მეხუთე მეჩკომბინატში, მაშინ ესე იქ გარდაიცვალა 1977 წლის 10 ნოემბერს. მაშინვე ერთი საათიც არ იყო გასული, რომ უკვე გაიმართა ესე ბიჭებმა სინოდის სვამა. მაშინ მე რამე ვიყავი ვალდებული და ორი ხმის უფრო მქონდა ესე როგორც ბოდბერი ეპისკოპოსი, როგორც ქორეპისკოპოსი და ვცხადე, გადავიტანოთ ხვალისთვის მეთქი ეს მეთქი მომხარე, რადგან დღეს მე გამჭუხრებული ვარ მეთქი დღევანდელი ასე ჩვენი ასე მდგომარეობით. ხო და პატრიარქი გარდაიცვალა ეს ხო არა? არა, მაინც გააჭენა თავისი გააჭენა. აი ის რო გააჭენა, განათვალე, როგორ დავიცავი ჩემი თავი საკურველია. აი როგორ, იმიტომ რომ მაგან შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ იქვე იყო ასე თუ ისე მიტროპოლიტი გაიოზი კარგი. იმიტომ რომ ეპისკოპოსი გიორგი ღონღაძე, ეპისკოპოსი იყო, არ იყო მიტროპოლიტი. ასე ეპისკოპოსი გრიგოლ ცეცვაძე. ქე მაინც ქართველი არა, მე მივარდა მიტროპოლიტი ზინოვი მაჟუბა. კარგო ვინ ნაზარეთე მე რადიო კარგო ვინ ნაზარეთე მე მესობლους მე იბან ქართული არის. იმან იცოდა რომ ამას უნდა დაეტყობა და იმიტომ უთხრა. ო, შეთანხმებულები იყვნენ, განათლა. და იმა რო უთხრა, იმა რა უთხრა, იმა უთხრა, იმა უთხრა მე მიტროპოლიტი ილია ამან ეს საგლასენ. მე გადავიდა, აი იმ შემდეგ გადავიდა. აი ეს საგლასენ ორი ხმა ხომე იყო მიტროპოლიტი ზინოვი და თვითონ უკვე. და მე გადავიდა გიორგი ღონღაძე, რო დაშინებულად იყო თან კიდე ბოდიში ტაისა ტორონჯაძე ვიზულის გავლელთა რეგენტი ისეთი ჩასვლა იყო მაგას ასე ვთქვათ, ასერცინებდა ხოლმე თავს, შეიძლება არ ატყნავდა, მაგრამ ასერცინებდა. ეს გაფრთხილებულად იყო, აბა ილია, იმან თქვა ილია. გადავიდა გრიგოლ ღონღაძეს, გრიგოლ ღონღაძე იმასაც იმას გადასტურა ილია. ახლა მე წამოვიდი ასე რომ მე ხა მძილობისთვის მიადგა მიტროპოლიტი გაიოზი. გაიოზმა უთხრა მიტროპოლიტი რომანოზი დაასახე რა. ახლა ჩემზე მოდგა ჯერიდან. ვიცი რომ ხათაბალაში ვარ ჩავარდნილი. არა თქვა სიმართლე, ესე ხო არ ვიტყოდი, არ მინდა შენი ისა, ეგ ახლა ეს კარგი მოახერხე მაშინ რომ მეთქი რადგან დღეს არ ესწრება მეთქი ბათუმელი მგზამთავარი ბათუმში შემოქმედი მიტროპოლიტი რომანოზი მეთქი, ამიტომ მე მეთქი კანდიდატის დასახელებისგან თავს ვიკავებ მეთქი, ეგ უთხარი. ახლა რახან ეგ უთხარ რა ახლა არა უკვე დამთავრდა ყველაფერი. იქ თვითონ სინოდის სომაზე დაასწრო ესე იგი. საბაზრო მდივანი გრიგოლი მშვიდობაძე. გრიგოლი მშვიდობაძე, საპატრიარქოს მდივანი. ო, რომელიც რა თქმა უნდა, ესე მითითებული ქონდა ონოფრიშიმისაგან. აბა, ილია, ო, ახლა რა იქ შემოკლელები არიან ძენათვე მაგისი ყოფილი სტუდენტები, აი ილიას დროინდელი ათანასე ჩახვაშველი ეს რაღაცა. ხო, ახლა როცა ესე იგი ისე გაუხარდათ ვიდრე ილიას ესე კანდიდატი, ო ისეთი აუზაურში იყვნენ. ხო და მე ახლა ეს დამთავრდა ყველაფერი და ახლა მე ესე მან ჩემ ეკითხა ესე ისე შინაურად ესე მაინც ვიზარდ ახლა რა მე უკვე ჩაიარე ყველაფერი რა მენავრობა მეში და უკვე მოგროვებული აქვს იმდენი ხმა რომ უკვე მოსალდრად გამოვა და მითხარი ილია მეთქი ო ისე გაუხარდა შევატი ილია ო აგე რომ მეთქი მართლა ესე არ ჩამიწერო მეთქი ილია აი ხოშობეში აგე მოითხოვ სუფთა ქაღალდი ავიღე სუფთა ქაღალდი და ესე კაი მისწრე მოიმაჯე და დავწერე რომ მე ესე და ასე მოსალდრე კანდიდატი არ დამისახელებია და რიცხვი ჩაუწერე ესე ყველაფერი ესე ეპისკოპოსი ილარიონი ესე დავწერე ჩავწერე რიცხვი ხო ის მე ის საბუთში იყო ჩადებული მე როგორც მithქეს როგორც აი თქვენ საქმეში, პირად საქმეში. ხო ეგრე ხო და ესეთი ამბავი გადავრჩი მე მერე რო დაიწვა მეუფე საპატრიარქო რო გადაწვა ეს საბუთები განადგურდა თუ როგორ თუ გადარჩა რა. რა ვიცი მაგათი ჯიში და ჯირა ასეა თუ ისეა რაინდიდან მე მაგას არ ვიხსენებდი როგორც მოსაზრეს. როგორც მიტროპოლიტი ილია მაგას ვამბობდი, არაფერი მოსაზრე. არა, მოკლედ ერთი კომისია გამოავდენე, შემოდო თუ ვიძახი მიტროპოლიტ ილიას არ ვამბობ, ესე მოსაზრე. არა, მოვიდა, ესე მოვიდა ახლა 25 დეკემბერი. გავაგზავნეთ ხო მოსკოვში გავაგზავნეთ ესე პრაშენიე, ესე გაიოზმა თქვენ და მე რომანოზმა გაიოზმა მე ხელი მოვიდოდი. ხო ახლა იცის უკვე შალუტაშვილმა მთავრობას მაშინ გილაშვილთან შევედით ამ საკითხთან დაკავშირებით მე და გაიოზი. ნუ და ასე თუ ისე ავტეხეთ, ხო და გავიხედე, მე თვისება მქონდა რომ ჩუმად ვიყავი ხოლმე, წირის წინ მე დუმდებ ხოლმე, არავის არ ველაპარაკებოდი, მოვიდოდი სახლიდან თუ სანამ ესე ჩუმად და ესე როცა უკვე დავიწყებდი, მერე დავიწყებდი ხოლმე ლოცვა და არავის არ ველაპარაკებოდა. აი ის როცა უნდა წირვა დავიწყო, შემოვიდა აი ის ონოფრიშვილი, თენგიზ ონოფრიშვილი შემოვიდა და ესე მითხრა, იცი რა მითხრა, შეშინებულია რომ გავაგზავნეთ მოსკოვში ეს წერილი, რომ არ ვენდობით მაგას. აი ეგ როგორც მოგენია ეგრე იყოს ეგრე. ხო და ცოტა ხნის შემდეგ ის რო წავიდა, მერე მოვიდა გაიოზი. აქ ხო ვინმე არ მოსულაო მე მეუბნება. აბა მეთქი რა შნოის არ მარიფათის არის მეთქი ეს გაიოზი. აბა მეთქი ვნახო მეთქი. მოთქა არა არავინ მოსულა დამალე რომ ონოფრიშვილი მოვიდა და ეგრე რო თქვა, როგორც თქვენ გინდათ ისე იყოს. მაშინ ეგ რო მეთქვა რომ ეგრე თქვა მეთქი გადაწიარდებოდა ყველაფერი და ის მართლა ის რომანოზი იქნებოდა ესე ეს შევაცე. ხო? ხო, მაგას მაგრამ ხო მოხსნებული იყო რომანოზი, ესე არ იყო მაგრამ კანდიდატურაში ესე კაი მისაგები ხო და ახლა თვითონ გაიოზს ხო ვერ ვერ ხერხდებოდა მაინც ახალგაზრდა იყო. ახლა მე მე სხვა რა მიიჩნიეს არც ეპისკოპოსი გიორგი ღომაძე, არც ეპისკოპოსი გრიგოლ ცეცვაძე. ისე მაინც ახალ ხო როგორც შენიც უცხოდი აი ქართული არ გამოდის თან სხვა ეროვნებისა ახლა დარჩა ისე ეგ ილია აჰა და ეგრე დარჩა. აი მე როგორ კარგად მოახერხე ის მოახერხე მაინც დავიცავი ბოდის ეპარქია დავიცავი ხელშეუხებლად ესე იგი. აი არა არა გენაცვალე მე ახლა მოდის კრება უნდა ჩატარდეს, უნდა აკურთხონ ესე როგორც ესე. ინტრონიზაცია ესე. მე მგონი ესე იქ კელენიკი მისული ვარ სიონისტა ხო ისე კრების ისა მიეცე ხმაო არა არა არ მიეცე მე ესე მე არ დავესწარი კიდე იმაზე. აი ინტრონიზაცია შიგნით ვიყავი საკურთხეველში არ გამოსულა. ჩამოვიდა მაშინ ვაზგენი, როგორც მე მახსოვს. ვაზგენად ჩამოვიდა რუსეთის შინაგან საქმეთა გამგე, აი ისა ალექსი ის იყო ჟანდარმერიის ტიპის არ იყო. ნამდვილად იმან აი რო სიონის მაშინ არა ასამაღლებს და გადმომხედა მე და კაი არა მე გადმომხედა როგორც გაბრაზებულ როგორც ვეწინააღმდეგები არის. არა ესე არ აკურთხეს მე არაფერი მაგ ყურადღება ასე იარე რამხელა და ასე თქვა. მე მოვიდა გეჩი ის რომ აი 1074 27 ივლისი და დამებარა ახლა რო დამებარა მოდი დამებარა სიონისმა მივედი ჩვეულებრივად. აი ეს მაგიდაზე მაგიდა ეს დგას ესია მაგიდა აი მაგის თაში თვითონ აჟა აქ ეს ზაკვარი. ხო აქ მხარეს ეპისკოპოსი გიორგი გოგუნაძე ამ მხარეს ესე გრიგოლ ცერცვაძე. აქეთ იოანე ანიაშვილი დედით ესე ოსი და აქეთ კიდე ნიკოლოზ მახარაძე. მოვიდა ამ დროზე ღვთისო თუ რაღაც ოხრობა ტაქსის მძღოლი იყო მეტი კი არაფერი და შარიკაშვილი და ამოწირა ხელი ესე ამომიწირა. რა უფლებით? ორი ხელი დამიჯაჭვულა მაინც სალქე გვერდს კაი ჯანზე ვიყავ და მithარი ეგი მithარი ჩემი კერი ამათი შეურაცხყოფა მეთქი და მე ალეგრი შებნელო ლაჩარო შიშარა ვარარო მეთქი რო ვუთხარი გაბრაზებული. ეს გამო რომ აგრე შეურაცხყოფა მოაყენა მაგის დაქირავებული იყო მაგის. მე ეს აკურთხა მღვდლად, მერე დეკანოზად, მერე ქაშვეთის წინამძღოლად დანიშნა. აი ჩათვალე, აი ეს ღვთისო ტაქსისტის ტაქსის მძღოლი ღვთისო შალიკაშვილი. ნუ და ეგრე არ გავახარე. ან მაგის სპეციალურად ჰქონდათ დაგეგმილი ეტყობა, რომ ასე უნდა მოქცეულიყვნენ. ნუ ეგრე და ეგრე. იარა ვითარა მაგრამ აბა აჰა 1973 27 ივლისი ხუთშაბათი დღე იყო. ხუთშაბათი გამოვა იარა და 37 წელს გავიდა და აჰა მოვიდა 2015 წლის 27 ივლისი ახლა ორშაბათი იყო და აჰა როგორც ჩავატარეთ, მშვენივრად ჩავატარეთ ესე მხილებისა, მხილებისა. ზაკვირვების 27 წელს ვამხიებ შენიერად. ხო და ასე ვითარებით ახლა. მე რა დამრჩენია გენაცვალ მშვენივრად კიდე რა მაქვს, აი იმაში. აჰა ის იქნება რომ ეხლა აი ეხლა მომავალი წლის ესე იგი 318 წმინდა ნიკელა მამათა კვირიაკეს, ესე გავხდები 40 წლის 40 წლის მდამთავრე 40 წლის მაგასაც აღვნიშნავთ ძალიან კარგად სათანადოდ. მე მაგას მოგება რა ხო ასე ეკლესია. მე აი ამ წლის 10 ნოემბერს დავით ნაგურის გარდაცვალების 77 წელი ხო 77 წელი ესე რამდენი გამოდის ესე? ოჰო, ო, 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 38 წლის თავი ესე. და მე ესე 30 წუთზე ესე ძარად გაპარპაშებით 38 წლის თავი გამოდი 10 ნომერი 13 25 დეკემბერს ესე ეგზარქოსობის 38 წელიც არის შესრულდება. აი ეგ ორი თარიღი მესამე ეპისკოპოსობის ეგ სამი თარიღი. ყოფა მაგას ხო არ გონი მაგრამ ესე რაღაცა მოახერხე, მაგრამ მაგის მცირება და მაგისი გუნდაც არ იქნება. მაგრამ ასე და ამე და მოაგვარეთ ესე ჩვენ აი ეს ეხლა ეს სახელების საჭიროა ისინი თან ამას დავბეჭდავ მეუფე რაც იქ. თანამედროვეობა გენას რაც საჭიროა უნდა იყოს რომ ეს ისტორია ეკლესიური ისტორია და ამაზე დიდი გამოყენება იქნება მომავალში. თან ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ესე თუნდაც რომა მიწრობითი რომან პეტრიაშვილმა, თუნდაც მიწრობითი გაიოზ კერატიშვილმა, თუნდაც ეპისკოპოს ილარიონ სამხარაძემ ძალიან დიდი ესე შრომა გავტიეთ, რომ შეგვენარჩუნება ქართული ეკლესიის ღირსება და ესე იურიდიულობა, ეს ავტოკეფალი რომ შეგვენარჩუნებინა, მიუხედავად ეგ ზაკრობს და ვითომ არის მაგარ მიწერა. ხო, აი როგორ ჩვენ შევინარჩუნეთ ავტოკეფალია და მაგას უნდა თავს ეგზარქოსობით წაეშალა ესე და იმაშია შინაარსი რომ ჩვენ აი სამამ მიწრობითი რომან პეტრიაშვილმა, მიწრობითი გაიოზ კერატიშვილმა, ეპისკოპოსმა ავტოკეფალია, აი ეგ არის ძალიან დიდი დამსახურების მნიშვნელობის არის ავტოკეფალია მაინც საჭირო იყო და შევინარჩუნეთ და ძალიან კარგად შევინარჩუნეთ. ეხლა მას რაც ესე ამას თან მიგვქცევა ეს გონება გადაბრუნებული საცოდავი მრევლია თუ ხალხია და ვინც არის, მაგრამ თუ რა როგორი დანაშაულში შეიყვანა ამ ილი მეორემ ეს საცოდავი გონება ჩლუნგები. ეს ვიხსენი რა, ვიხსენით. აი სამმა ვიხსენით, რომანმა მიტრო გაიოზმა ვიხსენით, ასე ავტოკეფალია და თვითონ ეს მრევლი ესე მონებისაგან, ესე წარწმედისაგან ამით ეგ მაგას უნდა წარეწმინდა ჩვენი ეკლესიური წინაპართა მოღვაწე ამაღლება. ეგ ვერ მოახერხა არა და განა არ უნდოდა ყველა როგორ ეგ არ არის პატრიარქიც არის ეგზარქოსი მაგას რა დიდი მტკიცება უნდა. არაფერი დიდი მტკიცება არ უნდა, ეგ არის რომ გინდა თუ არა შავი თურმე თეთრია და თეთრი თურმე შავი, აი ეგ არის მაგათი უგონურება, აი მეტი კი არაფერი. და გავთიშო მეუფე. შეიძლება.